მნიშვნელოვანი რაც თქვა ალეკო ელისაშვილმა, ეს არის რომ რაც უფრო მეტად შეუწყობ სამანქანო ინფრასტრუქტურას ხელს, მით უფრო მეტ სამანქანო ნაკადს მოიზიდავ ქალაქში. ანუ პირველი პრობლემა იწყება სახლიდან გამოსვლისას, როგორც კი ტროტუარზე შედიხარ, იმიტომ რომ ტროტუარები ფაქტიურად დღეს თბილისში არ არსებობს და გიწევს მანქანებს შორის სიარული ან სამანქანო ნაწილზე გადასვლა. საბოლოო ჯამში მე მინდა რომ თბილისი იყოს კომფორტული პირველ რიგში ადამიანისთვის და შემდეგ მანქანისთვის. მე ძალიან მომეწონა ალიკოს აზრი იმაში, რომ ტრამვაი ახსენა. კარგი ტრანსპორტია, ჯერ ეგეთი, რომ სუფთა ტრანსპორტი ასე ითვლებოდა. მე ბაზველი თბილისელი ვარ 50 წლის კაცი ვარ და თავისთავად ცხადია ტრამვაი, შემცრეც ვარ და მგზავრია კიდევაც და ვიცი ეს სპეციფიკა. ტრამვაი მიეხმარება მეტროსაც, ავტობუსებსაც მიეხმარება და რასაკვირველია და დაეხმარება აი ამ ტრანსპორტით ქალაქის გადატვირთვას და ალბათ მე ბევრი ჩემნაირი ადამიანი ან მოსახლე თბილისის მოსახლე დამეტახმდება ამაში რომ ეს სიმართლეა და ძალიან კარგია.